მოგესალმებით, მადლობა რომ ვასწრებთ ჩვენ შეკითხვას. ბატონო დავით, ვიდრე დაკავებული დეკანოზის საქმეზე ვისაუბრებთ, საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რა ხდება საქართველოს საპატრიარქოში და ზოგადად ქვეყანაში, რა ხდება რესპუბლიკურმა პარტიამ დღეს გაავრცელა საგანგებო განცხადება, შეწყდა სახელმწიფოს და ეკლესიას შორის ურთიერთჩარევის პროცესი, რომ განგვიმარტოთ, რას გულისხმობთ? მოდით რა გავყოთ რაღაცნაირად ეს ორი თემა, იმიტომ რომ ის რაც ხდება ახლა და უშუალოდ დეკანოზი მამალაძის დაპატიმრების თაობაზე და ეს პერიპეტიები, პატრიარქზე იყო ეს მოწამლის ცდელობა, თუ სპეცი მოწამლის ცდელობა იყო, თუ იმიტაცია იყო მოწამლის ცდელობის, თუ რა იყო საერთოდ, რომელიც ძალიან გაუგებარია ბევრი რამ, მაგრამ აქ რა თქმა უნდა ეს საზოგადოების ყურადღების ცენტრია, ეს დღეებია და ეს ბუნებრივი ყურადღების ცენტრია. აქ ჩვენ რაღაცა ვერსიებს და კითხავას ბუნებრივია ვერ დავიწყებთ. ერთადერთი შეიძლება თქვათ, რომ არტოვებს დამაჯერებელი შთაბეჭდილებას ხელისუფლების ქმედება ამ სიტუაციაში და რაღაცნაირად ცდელობა აქვთ, რომ კიდევ რაღაცა პოლიტიკურ ოპონენტების მისამართით ისროლონ რაღაცა ისრები, მაშინ როდესაც ეს გენერალური პროკურორის განცხადებიდან დაიწყო ეს სიტუაცია ყველაფერი, ეს ცალკე ამბავია. ალბათ აქ მაინც ალბათ არ იქნება ჩვენი მხრიდან სწორი, რომ რაღაცა ვერსიებზე ვისაუბროთ, მაგრამ ის რომ თემა აიხსნა გარკვეულწილად, თვითონ სასულიერო პირები გამოვიდნენ, ურთიერთბრალდებებია უამრავი და ძალიან მნიშვნელოვანია და ამ სიტუაციაში, რომ წამოიწია ქონების საკითხებმა, ფინანსურმა საკითხებმა, ასე ვთქვათ, იქ რაღაც კორუფციულ გარიგებებზე ლაპარაკმა, ეს ლაპარაკი თვითონ დაიწყო ეს თემა გაიხსნა. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია სწორედ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, როგორც ორ სამეურნეო და სამართლებრივ სამეურნეო ურთიერთობები. აი ეს კონტექსტია, როდესაც ლაპარაკია სახელმწიფოს მიერ ეკლესიის დაფინანსებაზე, მართლმადიდებელი ეკლესიის დაფინანსებაზე. ჩვენ რესპუბლიკელები ვთვლით და ჩვენი პარტიის თავმჯდომარის და პოლიტიკური დევნის ერთობლივ განცხადებაში, ეს არის ჩვენი პარტიული პოზიცია, შეიძლება ასე ითქვას, რომ სახელმწიფო უნდა შეწყვიტოს ასეთი დაფინანსება ეკლესიის პირდაპირ ბიუჯეტიდან, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცახეთ, რომ საერთოდ რაღაცა სახელმწიფო შეიძლება დაეხმაროს, თქვა კონკრეტულ რაღაც ბიზნობრივად გნებათ ერთ ეკლესიას, გნებათ რაღაც სხვა რელიგიის წარმომადგენელს, გნებათ სხვა საზოგადოებრივ ჯგუფს, მაგრამ ისე რომ აი ესე ათეულობით მილიონი გადაეცემა და მე არ ვიცით სად მიდის ეს, ეს არის არასწორი არსებითად, ეს არასწორი მიდგომა, ეს აზიანებს ეკლესიასაც, ეს აზიანებს სახელმწიფოსაც და ეს არ არის ქვეყნისთვის კარგი. სხვადასხვაშორის ძალიან რაღაცნაირად და გუსმენდი სიუჟეტებს და ქალბატონი ბესელი ელაპარაკობდა და რაღაც წინა ხელისუფლებაზე იყო რაღაც აპელირება და ცოტა ღიმილის მომგვრელია ეს ამბავი, იმიტომ რომ სწორედ წინა ხელისუფლების დროს ხუთჯერ გაიზარდა ეკლესიის ასეთი პირდაპირი დაფინანსება ბიუჯეტიდან. სააკაშვილის ხელისუფლების დროს მოხდა, 5 მილიონიდან თუ არ ვცდები 25-30 მილიონამდე ავიდა ერთ წელიწადში. და ეს მოყვა პირდაპირ, მოყვა 2007-2008 წლის, აი ძალიან ისეთ მასობრივ ღელვარებებს. ამიტომ ძალიან დიდი და საფუძვლიანია ჭი არსებობს, რომ ასეთი პირდაპირი დაფინანსება, რომელიც აბსოლუტურად არ კონტროლდება და ეს ყველამ ვიცით, რომ არ კონტროლდება, ყველამ ვიცით, რომ ეკლესიის წიაღში არის ბიზნესი ამავე დროს საკმაოდ, ესე იგი, არის წარმოებები, იქ არის სოფლის მეურნეობა, ეს პროდუქტი წარმოება, იქ სანთლის ბიზნესია, უკონტროლოა ეს სრულად, მაგაზე არაფერს არ ვლაპარაკობთ, რა შეიძლება რაღაცა ფირმები, რაღაც და შემოწირულობები იყოს და რაღაც საქმიანობა, სამეურნეო საქმიანობას ბუნებრივი ეკლესიაც ეწეოდეს და ეს დარეგულირებულია კონკორდატით, მაგრამ ბევრი რამ იქ არ არის დარეგულირებული. იქ როგორც ითქვა აქაც ლაპარაკია ზარა იზარალი სანაზღაურებაზე, რაც ბოლშევიკების მმართველობის დროს მიადგა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, ამიტომ საჭიროა შეიქმნას კომისია, განისაზღვროს ეს ზარალი რამდენია და დაითვალოს და ასე მოხდეს კომპენსაცია და ასეთი დაფინანსება, როგორც დღეს ხდება, რასაკვირველია, უნდა შეწყდეს და ეს იქნება სწორი ნაბიჯი და სწორი მმართველობით გაადგმული ნაბიჯი. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოლოდინი გააქვთ იმის, რომ არსებული ხელისუფლება ამ თქვენს ინიციატივაზე დაიწყებს მსჯელობას? არ გვაქვს ოპტიმისტური მოლოდინი, მაგრამ ოპტიმისტური მოლოდინი გვაქვს იმის თაობაზე, რომ საზოგადოებაში ახსნილია ამ თემაზე ტაბუ და საზოგადოებაში ჩვენი ინიციატივა იქნება მსჯელობის საგანი და რაღაცნაირად ვიბჟელებთ ამაზე და ეს არ იქნება ხა ისეთ ბრალდებების ფონზე, რომ როგორც ჩვენ დახდება ხოლმე, მაგალითად საკრებულოში ხდება, რომ საკმარისია დაისვას კითხვები, რომ რატომ გადაეცემა ესა თუ ის მიწის ნაკვეთი უსასყიდლოდ რომელიღაცა დაუშვათ მონასტერს ან ეკლესიას, რომ იმ წუთივე მოდის ბრალდებები და თქვენ ებრძვით ეკლესიას და ხართ სატანის მოციქულები და ლამის კოცონი დაანტონიკ და რაღაც დაგწვანს.
და ახლა ეს არასწორია რა თქმა უნდა. ამას ყოველ ეს არის სახელმწიფოს თუ ლაპარაკობ და სახელმწიფოს მიდგომებზე თუ ლაპარაკობ. ძალიან დიდი და ღრმა პატივისცემაზე მიუხედავად სამეურნეო ურთიერთობებმა არის ახლა ეს ამბავი. იქ უნდა იყოს ყველაფერი გამჭვირვალედ, იქ უნდა იყოს ყველაფერი ზუსტად, გადასახადის გადამხდელი და ფული სად მიდის, როგორ მიდის, ვისაც უნდა შემოწირულობა შეწიროს ბატონო, მაგრამ ბიუჯეტი და როგორ დაფინანსდეს, ეს ერთად უნდა განისაზღვროს და აქ არ შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული შავი ხვრელები, რომელსაც სადაც ფული ჩაიდება და მე არ მოვიკითხავ საწავიდან. ბატონ დავით, საქმე რატომ მივიდა აქამდე? თქვენ როგორ ფიქრობთ, პრობლემა რაშია? აქვს სახელმწიფოს ბერკეტი რეალურად, რომ აკონტროლოს სიტუაცია, ფინანსებს გულისხმობ ამ შემთხვევაში საპატრიარქოს? რატომ სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს ეკლესიის საქმიანობაში და ეს დაუშვებელია ერთის მხრივ, არ ვეპარაკია მათ ორგანიზაციო სტრუქტურაში და მათ ასე ვთქვათ იმ საქმიანობაში, რაც არ ეხება ასე ვთქვათ წინა მატერიალურ ტექნიკურ მომენტებს. სულიერ სფეროში საცხადია სახელმწიფო ვერ ჩაერევა, მაგრამ ეს არის იმიტომ, რომ ყოველთვის ცდილობდა, ყველა ხელისუფლება ცდილობდა, უკლებლი ყველა ხელისუფლება, ამის წინა ხელისუფლება, იმის წინა ხელისუფლებაც, რომ ეკლესიის სახით ყოლოდა მოკავშირე. ყოლოდა მოკავშირე, ყოლოდა დაქვემდებარებაში, ან რაღაცნაირად ესარგებლა მათი გავლენით და ამიტომ ძალიან ხშირად ასეთ და ასეთ ფინანსურ დახმარებებს აქვს პირდაპირ თქვა კორუფციის და რაღაც მუქთამის მცდელობის ხასიათი. რომ რაღაცნაირად დამით იყინონ კეთილი განწყობა და შემთხვევითი არ არის, როგორც გითხარით, რომ სწორედ აი სააკაშვილის ხელისუფლების დროს, სწორედ 2007-2008 წლის მერე მოხდა კვეთრის და ფინანსებისა და ასევე შეიძლება ითქვას, რომ როდესაც ახლოვდება არჩევნები, მაშინ აი კვეთრად მატულობს ეს მიწის გადაცემები და ფინანსური დახმარებები ეკლესიის მიმართ. ანუ რაღაცნაირად არის ეს ცდელობა აშკარად, რომ რაღაც კეთილგანწყობა მოიპოვონ ამ საშუალებით. ეს თქმა არ არის ჯანსაღი პროცესი და ხელისუფლების პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული. დიდი ოპტიმისტური მოლოდინი, როგორც გითხარით, ამის თაობაზე ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს ოპტიმისტური მოლოდინი, რომ საზოგადოებაში იქნება ამაზე დისკუსია. გასაგებია, ბატონ დავით, თქვენ საუბრობთ ურთიერთ ბრალდებებზე სასულიერო პირების მხრიდან და ჩვენც ამას უსმენთ უკვე რამდენიმე დღეა. დღეს ხათუნა სამნიძე ამბობდა, რომ იკვეთება ორი მხარე ამ დაპირისპირებაში, მეუფე დიმიტრი და მეუფე იაკობი, რომელიც დაახლოებულია პრემიერთან და მან ეს აშკარად ჩანს ახლა, რაც არის ეს ამას ყველა უყურებთ ახლა, აქ მე მგონი ესეთი ახალი არაფერი არ არის. საკ ჩანს ის, რომ დაახლოებულია პრემიერთან, მაგალითად სამიძემ თქვა, რომ ეს დაადასტურა იმან, რომ პრემიერმა განცხადება გააკეთა მალევე და ის მხარედ მოიხსენია დღეს სამიძემ. თქვენ რას გეტყვით ამაზე? საერთოდ ვერ გითხარით მაინც და მაინც ამ თემაზე დიდად არ ვინდა რა დეტალურად საუბარი, თუმცა თავიდანვე ეს რაც უკვე წარიმართა მთელი ეს პროცესი, ჯერ თავისთავად პროკურორის, გენერალ-პროკურორის განცხადება და ის ვერსია, რომელიც მან შემოგვთავაზა, რომელიც რბილად რო თქვა, არ იყო მაინც და მაინც დამაჯერებელი და საკმაოდ ბევრი სკეპსისი გამოიწვია ბევრ ადამიანში. ეს ერთი მომენტია. შემდგომ მან არ დაასახელა ის პირი, ვიზე და თავდასხმა მზადდებოდა, მან თქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი უმაღლესი სასულიერო იერარქი, ბუნებრივია, ყველა ვიფიქრა პატრიარქი. ამის შემდეგ გამოვიდა ბატონი პრემიერ-მინისტრი და თქვა, რომ ჩვენ გადავჭით დიდ ეროვნულ უბედურებას და ცხადია ამის მერე ესე უფრო გამტკიცდა ეს აზრი, რომ რაღაცნაირად პატრიარქს ეხება და მე როცა ვიგებთ კიდე, რომ საერთოდ საბრალდებო თითქოს იმ ბრალი წაყენებული რო აქვს, როგორც ადვოკატი ამბობს, იქ საერთოდ პატრიარქზე არ არის. არ არის ნახსენები. ეს დაარეკლოს და დაბამნეველი იყო და რაღაცნაირად პრემიერ-მინისტრიც მე სასულიერო პირები თქვა, იგივე იაკობის განცხადება რაც იყო, ეს რომ უნისონში სწორედ იმაში რაც ლაპარაკობდა გენპროკურორი და რაც ლაპარაკობდა ბატონი პრემიერ-მინისტრი და პრემიერ-მინისტრის თავისთავად განცხადებაც ასეთი, რომ ჩვენ დიდ უბედურებას გადავშვით. სხვა ვერაფერს ვერ გვაფიქრებინებდა ამ შემთხვევაში. ვფიქრებ ყველა ვფიქრებ და თქვა უნდა პატრიარქზე ჩავთვალეთ, რომ ის საქმის ყურშია და იცის მან ეს სიტუაცია. გასაგებია, თქვენ ამბობთ, რომ ბევრი დეტალი არის გაუგებარი ამ საქმეში, თუმცა მე მაინტერესებს მთავარი კითხვის ნიშანი თქვენთვის რა არის? არ ვიცი ხა, აქ არის ძალიან მარტივად, ეს არ იყო მართლა ასეთი მკვლელობა, მარტივად რო ვთქვა, მკვლელობის ცდელობა უფრო სწორად, რაც გერმანიაში მიქონდა ციანიდი, რატრიუმის ციანიდი პატრიარქის ბუსაცაბლად, რაც ცოტა რად გამოიყურება, ან ეს არის რაღაცნაირად იმიტაცია მკვლელობის, ანუ ცდელობა იმისი, რომ რაღაცნაირად ვითომ ასე ხდებოდა. ან ერთი ვარიანტი, ან მეორე, მესამე ვარიანტი აქ ვერ იქნება. ეს დანარჩენი რაოდენ დამაჯერებლად მოგაწოდია, ან ერთ ვერსიას, ან მეორე ვერსიას, როგორ განიხილავს საგამოძიებო ორგანო, ეს მათი გადასაწყვეტია, მათი საქმეა. საზოგადოებას ბუნებრივია, აქვს სრული უფლება იმჟელოს, დასვას კითხვები, მათ შორის იმჟელოს და ილაპარაკოს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობაზე, რომელი
არის აი მახინჯმა ფორმამ ამ ურთიერთობისა გარკვეულწილად განაპირობა ის პროცესები, რომელიც მოწმენის დღეს ყველანი ვართ. იმიტაცია, რაზეც თქვენ საუბრობთ, შესაძლოა ესეც იყოს, ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს, როგორ ფიქრობთ? ძალიან ბევრი რაც ინტერესებში შეიძლება შედიოდეს და აქ ახლა კითხაობას, როგორც გითხარით, ვერ დავიწყებ, იმიტომ რომ აქ შეიძლება იმდენი ვარ 10 ვარიანტი ჩამოთვალო, რომ ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს. ერთადერთი, რასაც მე გამორიცხა, რომ აქ ახლა რაცა პოლიტიკური დაპირისპირების ასეთი გადმოტანა საეკლესიო სიმწყეში მგონი ექნებოდა არასწორი, ასეთი მცდელობების დავინახეთ. აქ აშკარად სხვა პროცესია და პირველ რიგში რა თქმა უნდა ხელისუფლებას აქვს გასაცემი პასუხები კითხვებზე, წერძოდ გამოძიებას და დედას ხელისუფლებისა გამოძიება მისი პრეროგატივა, მას და საზოგადოება ბუნებრივია ამ თემაზე იბჟელებს და საერთოდ ერთადერთი თუ შეიძლება მართლა ძალიან ძიმე და რთულ სიტუაციაში ერთადერთი პოზიტიური რაც არის ის რომ ამ თემაზე საზოგადოება ამ თემებზე სახელმწიფოსა და რელიგიის ეკლესიაშორის ურთიერთობაზე შინა საეკლესიო თემებზე დაიწყო მოიხსნა რა ასე ეტაპი და დაიწყო მსჯელობა. ეს ჯელობა ამ შემთხვევაში და კამათი ეს ის შემთხვევაა, როცა კამათი ალბათ რაღაც ჭეშმარიტებამდე მიგვიყვანს და რაღაცა საზოგადოება უფრო ჩამოყალიბდება ამ მხრივ. გასაგებია ის რომ ბრალდებული გაუთქმელობის პირობის გამო ბრალდებებს ვერ პასუხობს. როგორ ფიქრობთ, მისი უდანაშაულობის პრეზუმციას არ ღვევს? პროკურატურამ უნდა გაითვალისწინოს ადვოკატის მიმართვა ის ითხოვს რომ მოუხსნან ეს პირობა, რომ ისინი არ იყვნენ ჩუმად და მათ ჰქონდეთ საშუალება თქვან თავისი არგუმენტები. ხო, არ ვიცი ახლა ვერ გეტყვი, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, რაც უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება ამ შემთხვევაში საზოგადოებას, თუ ისეთი ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის, ეს ადრეთ უკვე არ მაინც არ დაემალება და ჯობია, რა თქმა უნდა, ადვოკატის უფრო თავისუფლად შეეძლოს შეიძლება და თავის მოსაზრების თავისუფლად გამოთქვა. ალბათ ასე აჯობებს, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, წმინდა პროცედურულად გადასაწყვეტია შესაბამის სტრუქტურები. ჩვენ ამას ვერ გადავწყვეტ. ჩვენ საზოგადოებას გვირჩევნია მეტი გახსნილობა და მეტი ღიაობა და, რა თქმა უნდა, თუ გამოძიების ინტერესები არსებობს და რაც ყველაფერს ვერ გვეტყვიან და ყველაფერს ასე ვთქვათ, ღიად ვერ ელაპარაკებენ, მაგრამ რისი თქმა ღიად შესაძლებელია, ის უნდა ითქვეს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავით ზურაბიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.